აქციას რაც შეეხება არის უკრაინელი ხალხის სოლიდარობის ამოსახად აქცია, რაც გამოხატეთ, ბუნებრივია და აქ სხვადასხვა რასამთავრობოები არიან, მათ შორის ნაციონალური მოძრაობა. მე მინდა პირველ რიგში მიუსამძიმრო იმ ადამიანებს, ოჯახებს, ვინც დაიღუპა კიევში. მათი სხვა წლი თავისუფლებისთვის ბრძოლაში ყოველთვის იქნება დაფასებული, ბუნებრივია და მე მინდა მათ იმ ხალხს, ვინც დაი მეიდანზე დგას, სრული მხარდაჭერა დაუცხადოთ ჩვენი სახელით, იმ ადამიანის სახელით, ვინც იბრძვის თავისუფლებისათვის, ვისთვისაც ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენი ქვეყნის ევროპული მომავალი. ჩვენ მხარს ვიჭერთ, რა თქმა უნდა, უკრაინელებს, ის რა დღეს უკრაინაში ხდება, არის რუსეთის საზიზღარი გეოპოლიტიკის ნაწილი, რომელიც აუცილებლად მოვა საქართველომდე თუ დღეს დამარცხდა უკრაინა და აქ საფრთხე ემუქრება არა მხოლოდ უკრაინის თავისუფლებას, არამედ ევროპულ ფასეულობებს და ღირებულებებს და უკვე დროა რომ შეშფოთებიდან ევროპა გადავიდეს კონკრეტულ ნაბიჯებზე.